დღეს დინამო არენა წლის თამაშს უმასპინძლებს. ჩვენს ხარეს თამაშობთ მე, დინამო თბილისის ფეხბურთელები და იუთუბერები, ხოლო ჩვენს წინააღმდეგ კი თამაშობს 100 ფეხბურთელი. კი, ნამდვილად არ მოგესმათ მეგობრებო, ჩვენ თამაშობთ დინამოს აკადემიის 100 ფეხბურთელის წინააღმდეგ. ამ ვიდეოს გადაღება დიდი ხანია მინდოდა, მაგრამ რეგულაციების გათვალისწინებით მხოლოდ ახლა გახდა შესაძლებელი. ამისთვის კი დიდი მადლობა უნდა გადავუხადო საქართველოს ყველაზე ტიტულოვან კლუბს დინამო თბილისს. დღეს მატჩის მთავარი მსაჯი იქნება საბა, იგივე ჯეოთიმი. ჩვენს გუნდში კი ვართ მე, ფაბიენ სპორტსლედე, ანდრეს პრიეტო, გიორგი მოისწრაფიშვილი, ანრი მიქაბიშვილი, ნიკოლოზი, ომარი იგივე Go-Let's Play და ლევან კვარაცხელია. წესები არის შემდეგი. ვიწყებთ ჩვენ 8 ადამიანი 11-ის წინააღმდეგ, თუმცა ყოველ 5 წუთში შემოდის 11 ადამიანი. ძალიან მალე აქაურობა ძალიან მაგრად გაიხსება მე მგონი. თავიდან უნდა გავიტანოთ გოლები ალბათ, თორემ მე მგონი გაგვიჭირდება აქ რაღაცა სერიოზული გაკეთება. სანამ თამაში დაიწყება, უნდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და რა თქმა უნდა ჩემი მეგობრების YouTube არხები, რადგან ეს ჩვენთვის და ჩვენი განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, და კიდევ ერთი ამბავი, მატჩის კომენტატორი იქნება გიორგი კალატოზი YouTube არხ ოქტოპუსიდან. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, იწყება ძალიან საინტერესო შეხვედრა დინამო არენაზე. ერთმანეთს ხვდებიან გიორგი დანელიას გუნდი და დინამოს აკადემიის ახალგაზრდული ბავშვთა გუნდი. 8-11 წლამდე ბავშვები იქნებიან. აქ საჯიგი გახლავთ ჯეოთიმი საბა საპანაძე, რომელიც იმედი არ გააფუჭებს თამაშს. მას ახასიათებს ზოგადად ეს სტილი. აძლევს ხოლმე ის ბრძოლის საშუალებას და ვნახოთ დღეს დახუჭავს თუ არა თვალს რამდენიმე ეპიზოდზე. აქ მოისწრაფიშვილმა გააკეთა ძალიან კარგი პასი, თუმცა Go-Let's Play-ს პირველივე წუთებზე პრობლემები ექნება, როგორც ხედავთ. არდა ჯერ არ დაღლილა აშკარად და რატომ გაუფუჭდა პასი, საინტერესოა. ნიკოლოზი იქ 4 ფეხბურთელი მის წინააღმდეგ, დაკარგა ბურთი. სერიოზული მატჩი იქნება, იმიტომ რომ საქართველოს საუკეთესო ზოგადად რეგიონის საუკეთესო აკადემიის ბავშვების წინააღმდეგ მოგვიწევს თამაში. მე ეჭვი მაქვს, რომ ეს ბავშვები იმდენად მაგრები არიან. რომ ძალიან გაგვიჭირდება და მეც თავისად კი ვარ იმექნება მთელი თამაშის განმავლობაში, რომ რაიმე დაუპირისპირო ამათ. ისევ კონკრეტება თამაშგარეთ მდგომარეობა არ იყო როგორც ჩანს. ალბათ იმიტომ რომ ლაინსმენები არ არიან ამ თამაშში და ვერ დაფიქსირდება ფიზიკურად თამაშგარეთ მდგომარეობა. დარტყმა შორიდან ეს როგორი შეცდომა მოუვიდა პრიეტოს. კარგია რომ დინამოს აკადემიის ბავშვებს არ მოძდით გავს შეცდომა, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან ჩვენი მომავალი. არა, აკადემიის გუნდი რომ მაგრა ითამაშებდა, ეხლა დარწმუნებული ვიყავ, მაგრამ ესეთი მაგრები თუ იყვნენ ნამდვილად არ მეგონა. ფეხბურთელები ყოველ 5 წუთში ერთხელ დაემატებიან დინამოს აკადემიას და არის 2 წუთიანი ტაიმი. ნახოთ, მოკლედ ნელ-ნელა ბავშვთა რაოდენობა მოიმატებს მოედანზე. ლევან კვარაცხელია ტრადიციულად არ უყვარს პასი მოგხსენებათ, მას თუმცა გიორგი დანელიას შესანიშნავი გადაცემა გაუკეთა. ამ დარტყმაზე რა კომენტარი გავაკეთოთ, ალბათ ჯობს რომ დავტოვოთ უკომენტაროთ, იმიტომ რომ აშკარად მარცხენა ფეხით დარტყმა იკითხებოდა. What is the tactic? Just play. Enjoy. ისევ დანელიას გუნდი მოისწრაფიშვილის პასი, დაიბრუნა თავად ბურთი, მიიწევს წინ. საჯარიმოს მიუახლოვდა უკვე, მაგრამ რა ვარდნა იყო. მომავალი სერხიო რამოსი, ეს ბავშვი დაიმახსოვრეთ, შესანიშნავი ვარდნით აართვა ბურთი. მეტოქეს და ისევ კონტრშეტევა. ცოტა არეული თამაშია, როგორც ხედავთ და 1-1-ზე მომენტი და რა ბურთი აიღო აქ. მეკარემ, ბრავო. ალბათ უხდიან ამ მეკარეს დიდ ფულს, იმიტომ რომ აშკარად ყველაზე კარგად ის გამოიყურება და ყველაზე დატვირთული ის არის. Go-Let's Play, წელი აწუხებს მას, იწერებოდა პრესაში რომ შეიძლებოდა ეს თამაში გამოეტოვებინა, მაგრამ როგორც ხედავთ, მაინც მოვიდა ფორმაში ოქტოპუსთან მარცხის მერე მოგეხსენებათ. მას დეპრესიაც ჰქონდა მცირე. ამასობაში კიდევ ერთი შეტევა და აქ მახვილი კუთხიდან გოლი არ გავიდა. როგორც ხედავთ, ერთი მიმართულებით მიდის შეტევები, სულ ბავშვები უტევენ. უკვე როგორც ჩანს, გიორგი დანელიას საკმაოდ წონიანი გუნდი დაიღალა კიდევაც და კიდევ ერთი გოლი გავიდა, აქ 2-0. მე მგონი ნათელი მომავალი გვაქვს აშკარად. ერთ გოლს გააგიტანთ თავი. ახლა მე კაც საკმაოდ დატვირთული საღამო ექნება, როგორც ჩანს. ისევ დინამოელთა იერიში ჩაწოდება საჯარიმოში და 3-0 ამოტენეს იუთუბერების გუნდი. ისევე როგორც G2G ვერ შეარჩია მაფიის გუნდი კარგად, როგორც ჩანს, ვერც დანელიამ აარჩია სწორი იუთუბერები, იმიტომ რომ კატასტროფა ხდება უბრალოდ, როგორც ხედავთ. ასეთი დაცვის პირობებში, შეუძლებელია, გამეორებით ნახულობთ. ასეთ დაცვით შეუძლებელია გავამკლავთ, ვინმეს მოუგო საერთოდ. დინამოს თავარ წუთელს კახაცხადაძეს რეკომენდაციას გაუწევდი, რომ ამ ბავშვებს ყურადღება მიაქცევს და უფრო ადრე აწიოს შემადგენლობაში. გიორგი დანელია ძალიან დაკარგულია, ნიკოლოზი
არაფერი ნიკოლოს არ გამოუვიდა და ისევ კონტრშეტევა რაც გარბიან ხედავთ 31-ზე ლევან კვარაცხელია იბრძვის და როგორც ხედავთ დაიბრუნა ბურთი ლევან აქ არ გამოგივა არაფერი შენი ფინტები აი დაკარგავს ნუ ეს სავარაუდო იყო ეს დაიკარგებოდა აქ ბურთი და სპორტს კლედე თამაშობს კარგად ისევ ლეგიონერმა გადაგვარჩინა მოკლედ და ეს უკვე ჯარიმაა რას აკეთებს საბა საპანაძე ჯეოთიმი ну როგორც იქნა დაინახა ამ საჯმა ძლივს რომ ჯარიმა იყო სერიოზული გამოწვევა იმიტომ რომ ამდენი ბავშვი არ უნდა გამოგჩეს მომენტი არ უნდა გამოგჩეს და თან მოისწრაფიშვილი ყველაფერზე ჯიჯღინებს ეგეთი არაფერი არ მინახავს ისევ შემოვიდნენ ბავშვები კვლავ დაემატა რაოდენობა და გაითქვიფნენ უკვე აღარ ჩანან ჩვენი იუთუბერები მოისწრაფიშვილი მაინც თუ ფეხბურთელი კაცია და აგერ ჩამოასწრო სხვებს კარგი ფინტი იყო ძალიან შეიძლება შეტევის განხორციელება ერთმანეთს ატყუებენ უკვე ბავშვები იმდენი არიან ვინ დაარტყამს ან დაარტყამს თუ არა ვინმე წარმოუდგენელი ქაოსია და საბოლოო ჯამში არაფერი გამოვიდა ცუნამივით მოდიან ხედავთ მარჯვენა ფლანგიდან ჩაწოდება და გადარჩა ნუ აქედან ამ რაკურსით კარგად არ გამოჩნდა მაგრამ გადარჩა ხუთი მეკარეა როგორც ხედავთ მეტოქე გუნდის კარში თუმცა არც ერთ საქმე არ ქონია ჯერჯერობით ნუ ერთი მომენტი იყო რეალურად როცა დანელია გადიოდა ერთი-ერთზე და ფეხი ამოიგდო ისე დაარტყა კარს რა თქმა უნდა ააცილა აქ რა ხდება უკვე ბურთიც აღარ ჩანს როგორც ხედავთ ისევ შეტევა ერთმანეთს ატყუებენ ისევ დარტყმა და 4-0 სხვათა შორის ძალიან ცუდია დანელიას გუნდისთვის რომ აქ ლაინსმენები არ არიან იმიტომ რომ თითქოს ყველა გოლი თამაშგარიდან გავიდა აი ესეთი მაგარი ბავშვები ეძდება დინამოს აკადემია გამოიწერეთ არქი ძალიან მაგრები ხართ ბიჭებო აი რაღაც თოლიების გადაფრენასავით არის უკვე აქ მომენტი რამდენი უტევენ კონტრშეტევა უკვე მგონი 100-ვე ბავშვი წინ მიდის შესატევად ბურთი რა თქმა უნდა არ ჩანს აი ესეთი რთული მატჩი ჩემს კარიერაში არ მქონია დასაკომენტირებლად აი ახლა მეკარეს უნდა კონდეს სავარაუდოდ ბურთი კონტრშეტევაა საჭირო რაღაც ერთი შეტევა ხო შეიძლება გამოუვიდეს დანელიას გუნდს აქ ვინ არის რა თქმა უნდა ისევ დინამო მარტო მეკარეც რომ იყოს მოედანზე დანელიას გუნდში არც არაფერი შეიცვლებოდა იმიტომ რომ სხვას არავის არაფერი არ გაუკეთებია აქ წავიდა მოლი შეკრეს როგორც ხედავთ და წავიდა ზედახორა უნდა მივაწვეთ აირია ცოტა სიტუაცია დარტყმა და კიდევ ერთი გოლი მოსალოდნელი იყო ლოგიკური იყო ძალიან დიდი ძალებით უტევდა აკადემიის გუნდი ესეთი რაღაცა დედასპიცალ მართლა არ მინახე და კაია რომ დაფიქსირდა როგორც ხედავ მადლობა და კლუბს არიკლებია აი აქვე ვისარგებლოთ შემთხვევით და უდიდესი მადლობა დინამოს კლუბს აკადემიას ყველას აი ესეთი მაგარი ვიდეოს გადაღების შესაძლებლობისთვის იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდოდა მსგავსი ვიდეო და ეხლა აქ ვართ ბურთი გავეგზა აქეთ არ გამოდის არაფერი ისევ და ჯარიმა აქედან შეიძლება რაღაც გამოვიდეს ჩაწოდებას აზრი აქვს იმიტომ რომ მაღალი ფეხბურთელები აშკარად ყავს დანელიას გუნდს მეკარეები ყურადღებით უნდა იყვნენ რა თქმა უნდა პრესტიჟის გოლია გასატანეს ლევან კვარაცხელია კარში დარტყმას აპირებს როგორც ჩანს დაარტყა და გააცია ერთადერთი შანსი იყო ეს ალბათ გესმით ომარის განწირული ყვირილი ისევ ლევანს საყვედურობს რომ პასი არ გააკეთა მაგრამ ერთი შანსი იყო სპორტს კლედეს პასი კვარაცხელია არის სივრცე გაგიკვირდებათ და სივრცე გამოჩნდა ბალახი გამოჩნდა ამ ნახევარზე კვარაცხელია კარგი ცურმოძრაობები არაფერი არ იყო მაგრამ მაინც ჯეოთიმიც იუთუბერია და ცოტა ალბათ გადაიხარა ახლა იუთუბერების მხარეს ეს ჩაწოდება საჯარიმოში აი ეს იყო მომენტი ეს მომენტი უნდა გამოეყენებინა იუთუბერთა გუნდს ერთმანეთს ეთამაშებიან ეცოდებათ როგორც ხედავთ უკვე დანელიას გუნდი და ერთმანეთს უშლიან ხელს იმიტომ რომ აზრი არ აქვს უბრალოდ ამასობაში დასრულდა პირველი ნახევარი 5-0 რაც დავითვალე PlayStation 5 თუ მიყიდიო მოგაგებინე მეც გაგიდან და მიყიდე ეგ რა პონტია აბა ხარ კიდე თამაშის ხოძე მე ახლა დავიჭება ქეზე ხარ ხოძე მეორე ტაიმისთვის ვამზადები გამოწერა და ვიდეოს და ლაიქება არ დაგავიწყე
არც გასიარება. არც და არც კომენტარი. საბო, გოლის გაშვება და პირველ ტაიმშივე ნათელი იყო რომ თუ ასე გავაგრძელებდით მოგების შანსი არ ქონდა, ამიტომ ბიჭებმა მოვითათბირეთ რომ მათი მთავარი უპირატესობა მათსავე წინააღმდეგ გამოვიყენოთ. ომარ, ეხლა ვეთამაშებით ასივეს, ამიტომ აი ვიყვანოთ რა ჩვენ პერსონალურად. ნიკოლოს, კაცი კაცთან. პერსონალურად კაცთან შედეგი დაიდება. 25 კაცი უნდა ავიყვანოთ თვითონ რა. დიო, 25 დიდგვარი ბრძოლაში 25 შენ 50 შენ. აი, აქ არის ძმაო. თქვენი დიდგვარი ეს არის. მე ერთ კაცზე 20 კაცი მოდიოდნენ. ეხლა წომა აბა წავატევებს გიშურეთ. და მეორე ტაიმი დაიწყო. მეორე ტაიმში კიდევ უფრო დიდი იქნება უპირატესობა ალბათ. აქ ხელით თამაში იყო, კი ბატონო, ხელით თამაში იყო. და ეს საჯის მახვილ თვალს არ გამოეპარა როგორც ხედავთ. მალე მოისა. დარტყმა ხელი კარში მიდის როგორც ჩანს და ბრავო, აქ აკადემიის მეკარემ ძალიან კარგად ითამაშა. მე დარეპორტებული. ჩაწოდება დარტყმა. კიდევ ერთი მომენტი, იცი, გამოფხიზლდა აშკარად გუნდი მოისწრაფიშულმა რა მომენტი გააფუჭა. რა მომენტი, პრესტიჟის გოლი არ იქნება როგორც ჩანს. What a big chance! If we don't score, yes, then the opponent will score. ისევ დინამო უტევს რამდენიმე მოძრაობა დარტყმა და კიდევ ერთი დამატებაზე ვინ არის? კი ბატონო, არის გოლი. 6-0. წარმოუდგენელი შედეგი აქვს რო გითხრათ. მოგატყუებთ, იმიტომ რომ ამას ვეუბნებით ალბათ. ოჩახ ბავშვებო ძალიან კარგი იყო. It's going really hard for us. We are not having any chance to win, but we are trying. Unfortunately, but ლევან კვარაცხელი ასე უბურთოდ მე არ მახსოვს, არ მინახავს. პრაქტიკულად ბურთს ვერ შეეხო, მთელი თამაშია. არ გამოუვიდა ფინტების დრო ნამდვილად არ არის, ჩაწოდება ალბათ უპრიანი იქნება და რა ხდება? პენალტი დანიშნა. ჯეო თიმმა საბა საპანაძემ აპროტესტებენ, აპელირებენ. ბავშვები, მაგრამ საჯი შეუვალია და მის გადაწყვეტილება არის. საბოლოო, ორა საინტერესო პენალტია. აბა ვნახოთ. ეს ფეიკი იყო და გავსი კოშმარი მე არ მინახავს. დღეს ჩვენკენ ნამდვილად არ არის არც შანსი, არც ბურთი და არც ბავშვები. არც ხილი, მე ვფიქრობ რომ საფეხბურთო სკილებიც არ არის გიორგი თქვენსკენ. ფსიქოლოგიური უპირატესობა ამ შემთხვევაში უკვე დინამოს მხარეს არის და ისინი მიიწევენ შეტევაში. რამდენიმე მოძრაობა შეიძლება უკვე დარტყმაც და რა ხდება 7-0 რა თქმა უნდა არავინ არ გაპატიებს. ეს არის დაუწერელი კანონი, ბავშვებშიც ასეა, ვერ გაგიტანენ. კონტრშეტევა იქნება პრესტიჟის გოლი მაინც ვნახოთ, იმიტომ რომ მაინც სირცხვილია ახლა. ამხელა ხალხი დინამოზე შევიდა, შეიკრიბა და ხო შეიძლება ერთი გოლი გაიტანონ და იყო გოლი ნამდვილად ჩაითვალა ისევ ფეხბურთელები, რა თქმა უნდა. მოისწრაფიშულმა შეაგდო. ეს ბურთი 7-1 როგორი გახარებულია, ხედავთ. ხო არ გადაო, იმენა მოვიგეთ. ერთი გოლი გავიტანეთ, შო. ესე იგი პარტია ყოფილა, ერთი გოლი არის პარტია, როგორც მივხვდი. ერთ გოლამდე იყო თამაში და ყოჩა გიორგი დანელიოს გუნდი კონტრშეტევაზე დაიჭირეს. იქ ერთი 60 კაცი ჩარჩა წინ და კონტრშეტევაზე კარგად გამოიყენეს ეს იერიში. ბრავო. მადა ჭამაში მოდისო და ისევ შეტევა ლევან კვარაცხელია, დღეს არ მისდის თამაში. აქაც კარგავს გულს, რთულია ხო ფეხბურთელში. მე თამაშის წესის დაარღვია. ეგ არის ძმა კოლეგიალურობაო და რაღაც კარგი რა არაფერი არ გამოვა რა მეწმი არიან იმიტომ ხარ ამათი გავაგზელეთ საბოლოოდ დავინახე გამიხარდა მეთქი ჩვენსკენა 100 დანელია აქ დაცვაში კარგი რა ხდება აქ ჯობია რომ პენალტი აიღოს მე მგონი რა მოხდა საჯი სასტვენი იყო აშკარად ვერ დავინახე რა მოხდა ისო პენალტია გამლეწეს და კიდე პენალიაო და მანაირა დანი გადამიარეს და კიდე პენალს გვიყავენ ბიჭო კარში ვდიები მე დაშვები ამ კაცს მართლა არაფერია ხდია ვერ სუდია ხარია ეს კაცი გიორგი დანელიამ გამოუშვა ყველა ჩემთან საჯმა გადაწყვიტოს ვინ დაარტყავსო და ყველა ურტყავს ერთდროულად საჯმა რა დაინახა იქ ვერ გეტყვით იმიტომ რომ არაფერი არ ჩანდა მართლა
დარტყმა და ორი ბურთი დაარტყეს 3 4 რაღაც სხვა სახეობაში გადაინაცვლა თამაშმა როგორც ხედავთ, იმიტომ რომ ეს ფეხბურთი არ არის. თუმცა რა სპორტის სახეობაც არ უნდა იყოს, დინამოს აკადემიამ მოიგო და ეს არის ძალიან კარგი. გიორგი კალატოზი უძღვებოდა ამ შეხვედრას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობით. იმედია კიდევ გაიმართება ასეთ საინტერესო მატჩი. ბურთი ჩემია. კარგია game. We lose but we fight. ჩვენს გქონდა შანსები, მაგრამ ძალიან გვაჯობეს. ყველაფერი დადეს, მაგრამ აღარც ღმერთიო. აღარც ღმერთი არ ვიცი. უშანსოდ წავაგეთ რა, შეგვეძლო მოგეთ. ძალიან მაგარი თამაში იყო მართლა აქტუალებული თავში. როგორც ჩანს, ძალიან ბევრი მომიდომეთ, მაგრამ მგონი საკმაოდ ხიარული თამაში გამოგვივიდა. ვიდეოს თავარი მიზანიც სწორედ ეს იყო. მოკლედ უდიდესი მადლობა დინამოს, რომ ამ თამაშის საშუალება და შესაძლებლობა მოგცა. უღრმესი მადლობა ბავშვებს, დინამოს აკადემიის ბავშვებს, რომლებმაც ესეთი მაგარი თამაში აჩვენეს, 100%-ით გაგვანადგურეს და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა თქვენ ბიჭებო, რომ იყავით იუთუბერებო ჩემთან სტუმრად, დინამოს ფეხბურთელებო. უღრმესი მადლობა ყველას და რა თქმა უნდა თქვენ მეგობრებო და შენ რომელიც ამ ვიდეოს უყურებ, აუცილებლად შეგახსენებ რომ გამოიწერო ეს არხი, დააჭირო subscribe ღილაკს, გააქტიურო ზარის ღილაკი და კომენტარში დაგვიწერო რას ფიქრობ ამ თამაშზე. დროებით მადლობა.